ნიჭიერს წარმოგიდგენთ ზედაზენი. აბარა. ონლაინ სისხების კომპანია MS Credit. MS Credit. საჭირო თანხა ნებისმიერ დროს და ადგილას. გამარჯობა, ვინას გადასცემს Salvus Development. Salvus Development. თქვენი უკეთესი მომავლისთვის. ნიჭიერის პარტნიორია Saga. გათბობის სისტემა. ნიჭიერის რადიო პარტნიორია ფორტუნა და არ ტრეიდერო. არისოდი რომ გოჩაი წავი. მეგო მინდო და მეგო ლაპარაკა რეკვიზიტზე. გოჩას რეკვიზიტ ჩვენ ნახავთ შემდეგ ტურში. How was gocha? Pizza ni. Gocha. გოჩაია ვიდუ ჩვენ. ჩვენი გოჩა? ჯარჩანდელი გოჩა. გოჩა! ისიშო ახმაი სათქონდა ხმალი როარ ჩანდა გოჩა მე